მოგესალმებით რელტრიკში, როგორც ვიცით, 30 მარტს თქვენ იყავით საკრებულოში მისული, სადაც თქვა განიხილებოდა ბათუმის ბულვარში, ბათუმის ბულვარის პირდაპირ თქვა პლაჟის საერთი კონგრესო სასტუმროსთვის გადაცემის საკითხი და თქვენ ასევე თქვით, რომ ბულვარი არის საჯარო სივრცე და ის ყველასთვის უნდა იყოს ხელმისაწვდომი. Da ასე მედიასთანაც გააკეთეთ რამდენიმე კომენტარი, გავიდა პერიოდი და უკვე თქვენ გაგათავისუფლეს დაკავებული თანამდებობიდან და მიზეზი დაასახელეს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ მომზადებული კრიტიკული დასკვნა. Ამ ყველაფრის შესახებ თქვენ გაიგეთ აჭარის ტელევიზიის ეთერიდან. Აი ამ კონკრეტულ მომენტში რა იგზენით ეგა საინტერესო აქტია რომ დავიწყოთ. Პირველად მოგესალმებით და სანამ აქ თემაზე გადავალ მე მინდა მადლობა გითხრათ თქვენ ჯგუფს თქვენ გადაცემას იმიტომ რომ ჩემი ესეთი უკვე შეხედულებები იყო ერთ-ერთი თქვენი ვიდეოს დამსახურებაც რომელიც იყო დასეილებული ბულვარი ზუსტად შეიძლება სახელს ვერ გამოვთქვა მაგრამ როდესაც მახსოვს თბილისიდან ბათუმში მოვდიოდი გზაში მატარებელში უყურე ამ ვიდეოს და ძალიან ემოციური იყო და ძალიან სწორი იყო იმ წუთას ფიქრობდი რომ ხوار გავიზიარო მეთქი და დამეწერა თვითონ ამ ვიდეოზე რომ ეს ყველაფერი სიმართლე შემცხვა და სირცხვილის გზნობა გამიჩნდა, როდესაც თქვენ ვიდეოს უყურე, რომ ეს ყველაფერი სიმართლე იყო, ეს ყველაფერი ხდებოდა ისტორიულ 140 წლის ბაღში და საზოგადოებას ხშირად უსმენ მე ამას ხალხს, რომ 140 წლის ბაღი თავისი სანაპიროთი არა მარტო ბათუმისათვის არის მნიშვნელოვანი, არამედ ქვეყნის მთავარი რეკრეაციული სივრცეა. 100,000-ზე მეტი ადამიანი გადაადგილდება ბათუმის ბულვარში სეზონზე ტერიტორიაზე, ემსახურება 100,000-ობით უკვე ადამიანს და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ბაღია და ძალიან მნიშვნელოვანი რეკრეაციული სივრცე არის და საჯარო სივრცე არის. პირველი რა შეგძნება მქონდა მე როდესაც გავიგე. შიში გამიჩნდა, მაგრამ შიში იმისი კი არ გამიჩნდა რომ მე რაღაც გამანთავისუფლეს ან ხვალ რაღაც მომივა. არა, შიში გამიჩნდა იმისა რომ ასაკოვანი мама გვერდით ოთახში უყურებდა ტელევიზორს და მან ფაქტურად დაკარგა მეტყველება, იმიტომ რომ ვერ მიხვდა, მაკავებდნენ, დამაკავეს, რა მოხდა, ამ დროს მე მეორე ოთახში ვიყავი. დღევანდელ მდგომარეობაში მე არ მახსოვს, ეხლა ყოველთვის საინფორმაციო გადაცემებს უყურებ, რაღაც წილად ჩართული ვარ, ხო, ყველანი ვარ საქართველოსი პოლიტიზირებულები და მსგავსი მე არ მახსოვს, რომ საჯარო მოხელეს ესეთი სიტყვის გამოთქმისათვის, ესეთი მოუწყონ, რაც მე მომიწყვეს, რომ ტელევიზორთან შეგიძლია რომ გაიგო, რომ ოუ, შენ აღარ ახარ დირექტორი, ჩემო მეგობარო, ხო ამ ხმა და სტრესი მამის და ბოდიშს მოუხდი მამას რომ ესეთ გომარვას შევიყვანე. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრმა ჯაბა ფუტკარაძემ ესეთი განცხადება გააკეთა რომ ბათუმის ბულვარის დირექტორს აუდიტის შესახებ ინფორმაცია ჰქონდაო და რჩებაში თავისუფლება რომ მან ეს განცხადება გააკეთა საზოგადოებაში გარკვეული იმუნიტეტის შექმნის მიზნით აი ესე სიტყვა სიტყვით მოკლედ ჩემი თქმით თქვა აი ამ განცხადებაზე თქვენი პასუხი რა იქნება? ჯაბასთან დაკავშირებით მე გუშინაც გავაკეთე განცხადება მე ბათუმ ჯაბა ძალიან ვაფასებდი და ჩემი დაფასების ერთ-ერთი კრიტერიუმი იყო ის რომ ის იყო წესიერი ადამიანი ახალგაზრდა განათლებული ადამიანი და გუშინდელი მისი გამოსვლა საერთოდ ჩემი განთავისუფლებაც ახლა მას მიუღია გადაწყვეტილება მიაღებინეს თუ რა გამოხდა ამას უკვე საზოგადოება თავით განსაჯავს მაგრამ ცუდად მოიქცა. მე ყოველთვის ვამბობდი რომ ბატონი ჯაბა არ არის ცუდი ადამიანი, მაგრამ თვითონ ცუდად მოიქცა ადამიანს სისხლის სამართლის დანაშაულზე ისელა საუბრობდა, ვითოც პატარა გადაცდომაზე იყო საუბარი და ბატონ ჯაბას მე ერთს ვეთყვი და მე მინდა საზოგადოებამ გაიგოს, ის ჩემი პირადი ხელმძღვანელი იყო ბათუმის ბულვარის სიპი მის დაქვემდებარებაში და უშუალო ხელმძღვანელი იყო. მე მაინტერესებს თუ 100,000-ით ლარზეა საუბარი, ხო 150,000-ამ ლარზეა საუბარი, თუ ერთ-ერთი მენეჯერი სახელმწიფო უწყების განაგებს სახელმწიფო ბიუჯეტს 10 მილიონი ორგანიზაციას და მან დაუშვა ესეთი შეცდომა, სადაც მიზნობრივად, ეხლა მიდის მდგომარეობა რომ შეცდომა კი არ არის, მიზნობრივი არის, თუ მიზნობრივად მე ეს დანაშაული ჩავიდინე, ბატონ მინისტრ მისი უფლებამოვალეობის ფარგლებში ორ წელ ნახევარი როგორ მამუშავა, ეს დასკვნა ჩემი დანიშნიდან სადღაც 5 თვის ფარგლებშია შიდა აუდიტმა დაწერა, ეს არ იყო სახელმწიფო აუდიტის დაფიქსირებული, სახელმწიფო აუდიტის შემდგომ შემოვიდა და განმეორდა. როდესაც სამაგალითო მსჯი და კიდე გამოდიხარ და ხასმის მე და ჩემს ყველა კარიერულ წინსვლასაც და ყველაფერს საერთოდ ხაზი გადაუსვა და შესაძლებელია მისი განცხადებით გუშინ პო ტელევიზიის და ჟურნალისტებს დაუშვა შთაბეჭდილება რომ შეიძლება დამაკავონ კითხვაც დაუსვეს. ცოტა ფრთხილად იყავი ბატონო ჯაბა. მე ამას უეთყოდი რა, იმიტომ რომ დრონი მეფობენ არამედ მეფენი, მე მაგაზე პრობლემა არა მაქვს, თუნდაც დამაკავონ. თქვენ თქვით ასე რომ თქვენ წინაამდე გიხართ სწორედ აი
პლაჟების კერძო, თქვა, გააკერძოების საკითხში და პლაჟი ყოველთვის უნდა იყოს თანაბრად ხელმისაწვდომი და ასევე ისიც თქვით, რომ თუ ეს პრაქტიკა გაგრძელდება, შეიძლება ფაქტობრივად უკვე ნებისმიერი, თქვა, ჩვენი ქვეყნის წარმომადგენელი თავისუფლად ვერ გადაადგილდეს, ხო? და თქვით ასევე პრაქტიკის შესახებ, რომელმაც არ გაამართლა. აი ამის შესახებ რომ ვითხრათ რა პრაქტიკა იყო. ბათუმის ტურისტების რამდენი პროცენტი ცხოვრობს ნინოშვილზე ხუთვარსკვლავიან სასტუმროებში? Первый არის რედისონი, მერე მოდის კემპინგი, ნუ არ არის გახსენილი, მერიდიანი, პირველი ზოლზე ვამბობ. მე ჰილტონი ცრულდება და ახლა შენდება უკვე იქეთ ახალი. რამდენია? Ну 20% 30 რომელიც კავდება და ზღვით არც კი ინტერესდება. იმიტომ ისინი მაღალი სეგმენტი არიან და იმათ ჭირდებათ აუზი, ისინი საჯარო სივრცეებში არ ინტერესდებიან. წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ უკვე გვაქვს 5 კერძო პლაჟი გაცემული. ეს არის ივერია ბიჩი. შემდეგ მოვდივართ ივერია ბიჩიდან ძალიან ახლოს. Ну იქ რესტორანი გულები და პორტოდესაც უკვე კერძოს მდგომარეობაში, მაგრამ დოკუმენტალურად არ არის. შემდეგ მოვდივართ კემპინსკის გარშემო პირდაპირ რაც თუ ზოლია, ყველაფერი კემპინსკზე გადაცემული 45 თუ 50 9 წლის ვადით. შემდეგ მოვდივართ ახლა სადაც ჩვენ გვგვართ იმის პირდაპირ, პიერ ბათუმი. წარმოიდგინეთ მისია სანაპირო. შემდეგ უკვე პიერ ბათუმიდან შერატონის არის კერძო პლაჟი, სანრემოს მიცეს მარჯვენა და მარცხენა მხარე. ეს მერამდენე იყო მერიდიანს, ნუ ჩემი გამოსვლიდან და საზოგადოების მაღალი ინტერესისა და პროტესტის გადარჩა, ჯერჯერობით გადარჩა და მაგრამ ფაქტობრივად ეს სივრცე რასაც მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს დასრულდა უკვე ესე. შემდეგ რა თქმა უნდა ამბასადორს მოუნდება, ასევე ჰილტონი, მერიოტისთვის უნდა ალიანს. თქვენ წარმოიდგინეთ ამ 5 კილომეტრ ნახევრიან ზოლზე 700 მეტრი კიდე არ დაგავიწყდეთ ეიფორის პირდაპირ ახალ ბულვარში ნაპირსამაგრის საშუალებები რო გაკეთა, ლოდები დაიდო და ძალიან ვიწრო და პატარა პლაჟი ჩათვალეთ, რომ ის პლაჟი დაიკარგა რა, იმიტომ რომ ის მაქსიმუმ 1000 ადამიანსაც ვერ გაწუდება. მერიდიანი ამბობს, რომ ეს საჯარო მექნება 100000 ლარს, როდესაც კომპანია გადაიხდის თავისი დაბრენდილ ნაპირო ზოლზე. დილას მოვიდა, მოქალაკე დაწვა, არაუგზალა არაფერი, მაგრამ თავისი ვიზიტორი გადმოვიდა, თავისი მომხმარებელი გადმოვიდა. თქვენი აზრით 100000 გადახდილი რო აქვს მერიდიანს, ვის ეთყვის სტადიო, რიგით მოქალაკეს თუ თავის მომხმარებელს? რა თქმა უნდა, რიგით მოქალაკეს ეთყვის და ეს პრაქტიკამ გვაჩვენა. რამდენი რჩება ჭავჭავაძის სასტუმროზე, ჭაობი განვითარდა გორგილაძე, რა ვიცი, ჩიხები, 1000 პატარა საოჯახო სასტუმროებია. ჩვენ რას ვეუბნებით ამ ადამიანებს, რომ თქვენი ვიზიტორი ჩვენ არ გვაინტერესებს, წავიდეს მახინჯაურში, სარფში, კვარიაჩი. თქვენი ხართ, ვთქვათ, თქვენ იყავით ბოდიში. მთავარი სწორედ პასუხისმგებელი ბულვარში მიმდინარე მოვლენების შესახებ. ეგ საკრებულოსაც, ეგ ავიწყდება ყველას, რომ მე ვიყავ. და მნიშვნელოვანია, ჩვენგან მარცხნივ ეს კადრშიც ხედავს, მაგრამ დაინახავს, რომ აი შუაგულ ბულვარში, რომელიც თქვა თქვენს დაქომდებარებაში, თქვენს მართვაში და პასუხისმგებლობაში იყო, ფაქტობრივად დაიწყეს და უკვე სადაც ამალე დაამთავრებენ, მოკლედ ამ შენობის აშენას. მე ამბასადორ ბათუმზე მაქვს საუბარი. თქვენი მექანიზმები რა იყო პერიოდში და თქვენი დამოკიდებულებები რა იყო? ჩემი დამოკიდებულება უკვე ალბათ საზოგადოებამ გაიგო, მაგრამ საზოგადოებამ პერიოდს სანამ ნიშანიც დასვა, რომ რატო ამბასადორზე არ ამბობდა არაფერს. ამბასადორთან დაკავშირებით მე ძალიან ბევრჯერ ვიბზოლე, ძალიან ბევრჯერ დავაფიქსირე კაფეო აზრი ზემდგომთან, რა თქმა უნდა, მაგრამ შედეგი არ გამოიღო. მიუხედავად იმისა, რომ ბულვარ ის საზღვრებშია, ის არის კერძო საკუთრება, ასევე მშენებლობის ნებართვას ბათუმის ბულვარის ადმინისტრაცია არ იძლევა, შენობის ნებართვას იძლევა კულტურული მემკვიდრეობა, შენებლობის ნებართვას მუნიციპალიტეტი იძლევა, ჩემი არც თანხმობა არსებობს და საერთოდ ერთი დაფიქსირებული დადებითი პოზიცია არ არსებობს. რაც არ უნდა არქიტექტურულად მაგარი იყოს, ჩემთვის არქიტექტურულადაც ნოლია. წარმოიდგინეთ, სასტუმროს აქვს კომფორტი, რომ თავარი ბაღის გადაყურებდეს ფიჭნარი, სუბტა ჰაერი, მისი დამტვერვა, იოდი ზღვიდან პირდაპირ ეს შეუძლია თავისმა მომხმარებელმა იგემოს და ბალნეოლოგიურ ცენტრში მართლა ზვანები, თუ გინდა ზემოთ ღია ქონოდა ვანები და მიეღოთ მეოთხე სართულზე, მაგრამ შეხედეთ, მან ადგა და შეფუთა ყველაფერი, ვითო იმიტომ რომ შუშა გამჭირვალე იქნება, ყველანაირად დარღვეულია. თქვენ გინახავთ საერთოდ ამბასადორის პროექტი? მე არ მინახავს, ყველა ორ თვეში იცვლება. ეკონომიკური კუთხით არის როგორი მდგომარეობა, იცი, დღევანდელი ეკონომიკის მინისტრიდან დაწყებული სავარაუდო აუდოთ ფიქრობენ როგორ რაღაცა. ისე ამ სოციალური გაჭირვებულ ფონზე ჩვენ გჭირდება სასტუმროები, იმიტომ რომ ისინი ქონების გადასახადს იხდიან, რაღაც ლოგიკა არის. მაგრამ თუ ჩვენ
თუ ჩვენ შევხედავთ ამას სუბთა ეკონომიკური თვალსაზრისით, მე მაქვს განათლება ეკონომიკური და თუ შევხედავთ ეს არის როგორი მდგომარეობა, იცი, გაჭირვებული ოჯახის შვილის გამოსაკვებად, რომ რელიქვიას ოჯახის განს რო გაასხვისებს, რომ ერთი ლუკმა აჭამოს, მაგრამ 2 საათში ბავშვი რო ისევლე მოშივდება და შედეგი არაფერი არ იქნება, მაგრამ რელიქვიაც და განძიც უკვე გასხვისებულია, რომ ვეღარ დაიბრუნებ. ვისთვის უნდა ინვესტორს ბულვარი, იმიტომ რომ ეს არის კარგი, იმიტომ რომ ეს არის პირველი ზოლი და ამისთვის უნდა მის მომხარებას რატო უნდა რომ ახლოს იყოს ბულვართან, ახლოს იყოს სანაპირო ზოლთან, მაგრამ ჩვენ თუ ყველაფერი ბულვარში გავაკეთეთ და ესე ბეტონი, ბეტონი 5 წელში და 10 წელში ბულვარი აღარ იარსებებს, ამას არ ღვევენ, პერსპექტივას უკლავენ, არა მარტო ბაღს უკლავენ პერსპექტივას, არამედ თქვენ წარმოგიდგენთ რომ ბაღი ბაღში რო უკვე ამდენი შენებლობა იქნება, ქალაქი რას დაემსგავსება და ამისთვის არსებობს მექანიზმები, რომელიც თქვა იცავს ხო კონკრეტულ ძეგლს, შეიძლება ითქვას კონკრეტულ სიტუაციას. მაჩვენეთ ეგ მექანიზმი თუ არსებობს. მე ვსაუბრობ ახლა უბრალოდ ბულვარის განვითარების სტრატეგიული გეგმის შესახებ, რომელსაც ძალიან მნიშვნელოვანი დატვირთვა თქვა ექნებოდა მომავალში. თქვენ თქვით, სწორედ აი 30 მარტს გავიხსენებდი, რომ სადაც შემუშავების პროცესში იყო, ეს არ მოადგინოს უნდა წესით. და უკვე დროც მოვიდა, რომ ეს წარმოადგენს, სწორედ მორატორიუმიც გამოცხადა, სწორედ ამისთვის. რა ზე გამოცხადა მორატორიუმი? ამბასადორის გადა ბულვარში ხედავთ შენებობა? აი ამის საკითხი მინდა, რომ ამ კონკრეტულ მორატორიუმში არ შედიოდა უკვე დაწყებული საკითხები და არ შედიოდა ამბასადორი. მე ამ სტრატეგიული დოკუმენტის შესახებ მინდა კითხოთ, რამდენად თქვათ ღირებული დოკუმენტია ეს და რამდენად აქვს ის მექანიზმები, დაცვის მექანიზმები, რომელიც ბულვარს ამ ისტორიულ და კულტურულ მემკვიდრეობას დაიცავს ბათუმისთვის და საქართველოსთვის. მე როდესაც დავინიშნე პირველივე დღეს ჩემი განცხადება იყო, რომ მე ვარ აქ იმისათვის, რომ შევქნა დოკუმენტი და დანარჩენი სხვა. პირველი ამოცანა ჩემთვის იყო დოკუმენტი. ამიტომ ტექნიკა შეიქმნა და თქვენ უკვე აღარ. ხო, შეიქმნა და მე აღარა ვარ. აი სწორად შეაფასე. შეიქმნა და მე აღარა ვარ, მაგრამ ეგ არ არის პრობლემა, ეს ხომ მემკვიდრეობით არ არის. ეს დოკუმენტი არის არსებული ბაღზე. პირველი ვალდებულება ქონდა კომპანიას, რომ წარმოადგინოს არსებულ ბაღს უნდა მოერგოს. და ყველა იმ ქარტიებს და იმ დოკუმენტ იმ კანონმდებლობას, რომელიც ბაღებთან დაკავშირებით არის, ფლორენციის არის თუ სხვადასხვა არის, შემდგომ არის რომ ჩვენ ახალს არაფერს არ ვითხოვთ, ჩვენ გვინდოდა რომ დაეყოს სივცე ზონათ, მაგალითად პასიური სივცე სად იქნებოდა, აქტიური ზონა სად იქნებოდა, ასევე უნდა იყოს სწორად განაწილებული ზონირება, урბანული განევითარება, უფრო არის მოქნილი, არის სპორტულზე ორიენტირებული, იმიტომ რომ ემატება უფრო სპორტული მოედნები, ღია სტადიონები, ფრენბურთის, რაგბის, ქვიშის რაგბის და არის ბაღზე ორიენტირებული. ეს არ არის ორიენტირებული რაღაცა სავაჭრო ცენტრებზე და გასართობებზე. ეს არის საჯარო სივცეზე, უფასო გასართობი და საჯარო სერვისებზე, დასვენების კერებზე, თუსად შეიძლება ჭრდილში დაისვენო, სად შეიძლება ხმაური თუ გინდა გაერთო და მსგავს. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ თქვით უკვე თქვენი სამომავლო გეგმები და თქვენ განცხადებიდან კიდევ ერთ ფრაზას წავიკითხავ, რომ ვაპირებ ქალაქისთვის ბრძოლას სამოქალაქო სექტორში გავერთიანდები და ჩვენ ვიბრძოლებთ ქალაქის ყველა კუთხე კუნჯულისთვის. დეველოპერული კომპანიებიც მასხრად იგდებენ ქალაქს, არ უყვართ ქალაქი, არ მუშაობენ ფასადზე, არ არის სტანდარტი. ამიტომ ჩვენ უნდა ვაიძულოთ, რომ კანონი მიიღოს საკრებულომ, თვითმმართველობებმა მიიღოს, კარგი გაგები თუ აიძულოთ, მე მინდა ამას ხაზი გაუსვა, რომ მიიღონ ის კანონმდებლობები, რომელიც მოაწესრიგებს თუნდაც ფასად, ზონირება და საერთოდ მორატორიუმი და განვითარება. განვითარების გეგმა, რომელიც თქვა ძალიან განვითარების გეგმის გარდა არის კიდე აკრძალვები, რომელსაც ქალაქის განვითარების გეგმა ვერ გეტყვის. ამიტომ უნდა იყოს შიდა, როგორც მაგალითად ბულვარში ჩვენ აგზავნით ელექტრომობილები და ბევრი რაღაცა, განვითარების გარეთ საკრებულომ და იმუშაოს. აქ თქვა დაერთი აქცია გვინახავს და ზოგადად ხო ჩვენ გვახსოვთ აქ სამი ზოლის შესახებაც იყო აქციები და თქვა არიან ქალაქში მოიძებნებიან ადამიანები, მოქალაქეები, ასევე სხვადასხვა ორგანიზაციები, რომლებიც თქვა წლებია მოკლედ იცავენ და ცდილობენ კმილები დაიცვან ყველა გოჭი, ხო? ფიქრობ თუ არა რომ მათი გამოცდილება, მათი ამ თქვა აქტივიზმის გამოცდილება გაიზიაროთ სამომავლოდ? რა თქმა უნდა, უნდა გაიზიაროთ. მარტო ამათი კი არა, ვინც ესეთი დამსახურებული არიან ბათუმის ბულვარში თან დაკავშირებით ბრძოლაში, ნების სიმერი ადამიანის აზრი არის მნიშვნელოვანი. თუ არ მოისმინე, თუ არ გაიზიარე, თუ არ წაიკითხე, თუ არ ნახე, შეუძლებელი ერთმა ადამიანმა იცოდა ყველაფერი. ძალიან დიდი რესურსი აქვთ და მე მიხარია, რომ რესურსთან ერთად გემოვნებაც აქვთ.
ისინი სწორად აპელირებენ, სწორად აკეთებენ. მაგათაც სამი ალეს მდგომარეობა მაშინდელ მთავრობას, ხელისუფალს, ვინც იყო მაშინ აჭარის მთავრობაში, ეყო გონიერება ბოლოს და მიხვდნენ, რომ მართლაც არასწორი კეთებენ, ნუ რა თქმა უნდა ხალხის იძულებით, მაგრამ ისიც შემოგდებული ჭყალებში უშნოთ გამომდის, მაგრამ თემა იყო, რომელიც სიღრმისეულად ვერ გაიაზრა მაშინდელმა აჭარის მთავრობის თავმჯდომარე და იმ გუნდმა. წავიდნენ ეგონათ რომ მაღაზიები ეს ბუტიკები და ეს გლამურული რაღაცეები კარგია, მაგრამ ის ვერ მიხვდნენ რომ ეს საჩაროს ბაღი აქ არ არის, ეს არის კარგი გარეთ. ხოლო კითხვაც რას ელოდებით თქვენ მომავალში სწორედ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით? მე აუდიტის კრიტიკულ დასკვნებზე გულისხმობ, ასევე იმაზეც ვსაუბრობ, რომ როგორ შეიძლება თქვენი თქვათ საკითხი აღნიშნულთან დაკავშირებით გამითანდეს, თქვენი მოლოდინები რა არის? უბრალოდ მოლოდინი ჩემი ის, რომ მე დამაკავონ არ არის, მაგრამ გადაწყვეტილება ისეთი მიიღეს, რომ არც რატო არ არის გეტყვი, იმიტომ რომ დღეს ყოველთვის ჩვენ ქვეყანაში არის როგორც გვეშინია ძალოვანი სტრუქტურის, გვეშინია მაკონტროლებელის, მაგრამ ჩემ მდგომარეობაში დღეს მე ძალოვანი სტრუქტურის არ მეშინია, იმიტომ რომ მათ ძალიან ადეკვატურად, ძალიან თბილად და ნუ ფარგლებში, ჩარჩოში დაგვკითხეს ყველაფერი და გავიდა წელწადნახევარი და ხელი არავის არ უხლია ჩემთვის. ბოდიშობით მობძანდით, როგორ ახართ, ესეთ მდგომარეობაში ყო ეს დღევანდელ დღემდე ვითარება. აქ არის ეს გამოიყენა, ნუ არ მინდა სახელობითად კიდე დაკონკრეტდე, ნუ ვინც გამანთავისუფლა, გამოიყენეს ეს და ეს ძალოვნის, ეს თვითონ მაკონტროლების და ანტიკორუფციულის და აუდიტის დასკვნა ააფრიალეს ბერკეტად, თორე შეიძლება არც აუდიტთან არიან ახლა გავლილი კონსულტაცია და არც ანტიკორუფციულ ზეგიტია. თუმცა ჩვენთან ბოლო პერიოდში აუცილებლად საუბრობს მინდა თქვა, რომ სწორედ ეგეთი დამოკიდებულება თუნდაც თვითმართველობაში, თუნდაც სხვადასხვა ისეთ პოზიციაზე, სადაც ხალხის მიმართ თქვა ანგარიშვალდებულება საკმაოდ მაღალია, ხშირად ხედავთ უკვე ძალოვანი სტრუქტურის, თქვა სტრუქტურაში მუშაობის გამოცდილების მქონე ადამიანებს, რომლებსაც თქვა შეიძლება კონდეთ თქვა ძველი კავშირები და არა მხოლოდ დღეს რო ჩვენ გადა ხედავთ, ჩვენ ხედავთ, რომ თვითმართველობა და მთავრობა ერთად ძმაკაცურად ხსნიან ახალ ობიექტს, აკეთებენ, აპიარებენ. რა თქმა უნდა, ერთი გუნდია, ეს ნორმალურია რაღაცილად, მაგრამ ხო არ დაგვავიწყდა, რომ თვითმართველობა ქვია, ის ცალკე უწყება არის, ცალკე არის. ის არ უნდა იყოს ესე გადაჯაჭვული ძმაკაცური მეჯვარეული კავშირით და არ უნდა დადიოდნენ დოინჯებით ერთმანეთთან და ეს შენ გენაცვალე, ეგეთი თქვა. აი ეგ არ ღვევს, გამიგეს? საკრებულო, რომელმაც მე არც მომისმინა, ბოდიში რომ მოუხადეს სულიკოთები ძემ, შენი ბოდიში ვის რა თუნდაო, გამომაგდო. სიტყვა საჯარო მოხელეს არც კი მათქმევინა, როდესაც იმ საჯარო მოხელეს, რომელსაც ვალდებულება ჰქონდა და 500,000 იყიდა ბიუჯეტიდან, სად როგორ აიყოს ბულვარში და თვითონ პლაჟზე გაცემაზე უკვე თანახმა იყო და ხელისაწვევას ვზათიყო, ერთხელ არ დაუბარებიო და არ უკითხე ირაკლი, შენ რა მოსაზრებაზე ხარ? აი თვითმართველობა უნდა გაძლიერდეს, საკრებულომ უნდა აიძულოს, მერი კარგი იქნება თუ ცუდი, საკრებულომ კანონმდებლობით უნდა აიძულოს, რომ ან ვერ გასცეს რაღაცა, რაც არ არის გასაცემი და შეინარჩუნოს. თუ არ გაძლიერდა თვითმართველობა, თუ საკრებულოში არ შევიდა ისეთი ხალხი, რომელსაც აქვს მუხტი და ქვეყნის პატრიოტული სიყვარული და განათლება, რა თქმა უნდა, მხოლოდ სიყვარული ქვეყნის არ შველის, მაშინ ძალიან მალე ჩვენი ქალაქი იქნება ერთ-ერთი უცუდესი და ერთი-ორი ადგილი გვექნება, სადაც ფოტოს გადავიღებთ, რომ როდესღაც იყო ბათუმის ბულვარი და როდესაც იყო ბათუმი ეგეთი. ჩვენ ახლაც გვაქვს ნოსტალგია, თუ ხედავთ, რომ ყველაზე მეტად აქტიური ხდება, როდესაც ძველ ბათუმის ფოტოებს, ქალაქის ფოტოებს ან ბულვარის ფოტოებს დებთ, ლაიქებით ის უფრო მეტს იღებს, ვიდრე ახალი ფოტოები. დააკვირდით და ცოტახანში თუ ესე გაგძელდა, მე მოგონებებში გვექნება. ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის. ჩვენ საუბრობდით ბათუმის ბულვარის აწ უკვე ყოფილ დირექტორთან, ბატონ ირაკლი ჯინჭარაძესთან. ვისაუბრეთ მისი გათავისუფლების შესახებ, ვისაუბრეთ წანის სივრცეების შესახებ, ასევე ბულვარის განვითარების გეგმის შესახებ, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ამ საჯარო სივრცისთვის, და ჩვენ რა თქმა უნდა დავაკვირდებით ყველა მოვლენას, რომელიც განვითარდება ამ საკითხის ირგვლივ.